გამარჯობათ, მოგესალმებით. ქართული ტევის ერთგული მაყურებლებო, ჩვენ განვაგრძობთ ჩვენ გადაცემას და სიგს და ცერიებს სახელწოდებით გუშინ დღესხვალ. ჩვენთან სტუმრად არის ეროვნული მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი, მრავალი ბატალეების ნახველი და ღირსეული ადამიანი, რომელიც დღეს საზოგადოებრივ მოღვაწეობას ეწევა ყველაფერთან ერთად, ბატონი მამუკა გიორგაძე. მოგესალმებით, ბატონი მამუკა. მადლობელი, რომ მოგზანდით. და არგეა და მიხარია, რომ ამ პროექტში მონაწილეობას მიიღებთ. ხშირად მოგიწევს მოსვლა, როგორც ასეთი. ჩვენი თემა, რომელიც მე წარმოვადგენ ამ შემთხვევაში, რაღაც უზენაეს აპირებს რაღაც ჯგუფს და არა მარტო უზენაესას, ეროვნული მოძრაობის უზენაეს აპირებს, კონსტიტუციის ხელის მომწერი და ასე შემდეგ, ვინც ამ სოფხედულობას ვინც იზიარებს, ბუნებრივია ხდება ამ იდეის ასევა თანამონაწილენა. მინდოდა, რომ სახელწოდება გუშინ დღესხვალ მაინც პირობითად 98 წლიდან ავიღეთ, პირობითად, თორე ამას დასაბამი საქართველოს დაარსებიდან აქვს. ჩვენ კიდე ამ ეპოქაში რო გადმოვენაცვლოთ, ბუნებრივია 98 წლიდან უნდა ავიღოთ ათვლის წერტილი, როგორც ასეთი, თუმცა ადრე შეიძლება ასე ვთქვათ, შევხედოთ იქაური სიმაღლეებიდან. და ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ გუშინ დღესხვალ აი ფუნდამენტალური სოფხედველობრივი მარადიული იდეასთან მიახლოებული სახელმწიფო იდეები რაც არის, როგორც ასეთი, ისაც ქართული ენის და სახელმწიფოებრიობის მონაპოვარია საზოგადოებასთან ერთად, ხალხთან ერთად, რომელსაც აქვს ლეგიტიმაცია, მინდა აი ეს საკითხები ასე ვთქვათ, მაინც აი ერთ ჯაჭვად რო შეუკრათ რა, რო ჩამოყალიბდეს. პირობითად ახლა გუშინ დღესხვალ ეს ერთია მაინც, ხო? ჩვენ უნდა გავაერთიანოთ, როგორც აზადი შეზღლების დაგვარად გავაერთიანოთ იმ შემთხვევაში, თუ ამ იდეალების ერთგული ვიქნებით, აი მონაპოვრის ერთგული ვიქნებით და ისტორიის და ღვთის დაკვეთას გარკვეულწილად შევასრულებთ, როგორც ასეთი. ამიტომ გამოსახედინან ეს რაც ხდებოდა გუშინ დღეს და შეზღლების დაგვარად კიდე ხვალინდელი დღე, რასაც გვიკადეს, მინდა რომ აი აქ მივიღოთ მონაწილეობა და ამ პროექტში, ვინც არის ამ იდეით არის გაჟღენთილი და შემთხვევითი ხალხი აქ არ მოვა და ვერც მოვა, როგორც ასეთი. ამიტომ გისმენთ თქვენი შეხედულებები, ძალიან საინტერესო ამ პროექტთან მიმართებაში საერთო, და სრული თავისუფლება გაქვთ ასე ვთქვათ მინიჭებული ამ პროექტში. და ძალეთ ახლა თქვენი დიდი მადლობა მოწვევისათვის. საერთოდ ჩვენს ქვეყანაში ძალიან დეფიციტია ანალიტიკური გადაცემების, ძალიან დეფიციტია იდეების გენერაციის შესაძლებლობების, წარმოჩინების, აი ეს პლატფორმა სადაც შესაძლებელი წარმოჩინდეს, არადა ამის გარეშე შეუძლებელია რომ წინსულა, იმიტომ რომ აი მუდმივად თუ დავაპირდებით წერი ერთზე იმავე თამაშობს, თავაზობს, რომ მიმდინარე ემოციური იმპულსური მოვლენების ფონზე ჩვენ ერთმანეთს ვეხეცკები, ჩვენ თითქოს ყველაფერზე ვსაუბრობ, თითქოს ისტორიულ მასშტაბიანსაც ვეხები, თითქოს მიმდინარესაც ვეხები, მაგრამ საბოლოო ჯამში გადის დრო და აღმოაჩენ, რომ ისე ვითხარ, საიდანაც დავიწყეთ ეს ყველაფერი. ამიტომ ეს აუცილებელია, ჩვენ გავაანალიზოთ. ამის დროს არ გვაძლევს მოწინააღმდეგე, იმდენ სულ საერთოდ გვაყოფებს, სულ მუდმივად. აი ილია ჭავჭავაძეს აქვს ძალიან კარგი წერილი, ამბავი ხბად ასაღები და წყალწასაღები. ანუ იმ დღეს საუბრობ და მე წყალი ისე წაიღებს, რომ არც გავხსნას, არც თემა, არც ამბავი, არც არაფერი, არადა ესე თქვა, სულ ყველა ამ თემაზე საუბრობთ. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა იმ ხრივაც, რომ ჩვენთან არ მიმდინარეობს კონცეპტუალური დაპირისპირება ერთმანეთთან და არ მიმდინარეობს კონცეპტუალური დავა.
ჩვენ საერთოდ ვერ გამოვედით ბოლშევიზმიდან, სამწუხარო რეალობაა, ვერ გამოვედით. ხელების გადაგრეხეს მეთოდოლოგია. აი ყველა ხელისუფლება აცხადებდა ერთი და იგივეს, რომ ერთადერთი ის იყო პროგრესის მატარებელი, ერთადერთი ის იყო ქართველი ხალხის ნების გამომხატველი, ერთადერთი მან იცოდა რა უნდა გაეკეთებინა ხალხისთვის, დანარჩენი ყველა იყო მწერი ან ხელმოცარული ადამიანი. აი ეს მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენს ისტორიას ეს გასდევს. არ ყოფილა შემთხვევა და ამ შემთხვევაში ხელისუფლებებზე იმიტომ ლაპარაკობ, რომ მასა პასუხისგებლობა მას უნდა ამჟამად მათკესერზე. ხო, ყოველთვის და მან უნდა შექმნას ის პლატფორმა, ის გარემო, სადაც თანამშრომლობა შესაძლებელი იქნება. სადაც ჩვენ შინაგანად დავუშვებთ, რომ შეიძლება მეორეს მართალი იყოს, ან და მინიმუმ იმას, რომ მეორესაც აქვს არსებობის უფლება. აი ბოლშევიზმი თავისი არსით სწორედ ეს არის, რომ მეორის ადგილს არ ტოვებს და აი მეორე დღედანვე, რაც ბოლშევიკები მოვიდნენ ხელისუფლებაში, სულ მუდამ ვივლენ იმის მცდელობაში, რომ ვინმე განსხვავებული აზრის არ ყოფილიყო, თუ იქნებოდა განსხვავებული აზრის, ის აუცილებლად ცხადდებოდა როგორც მწერი და უფრო განადგურებული. განადგურებას და აი დღემდე მოვედით სულ ასეთი ფორმით, რომ აი ყოველთვის ერთი ჯგუფია, ყველაფერი როძი, ძალაშენი წერია, ან უაზრო, ან რაღაცა სასაცილო, ან ქილიკი, ან აგენტი, ან რაღაც ასე შემდეგ. დღემდე ეს გრძელდებოდა. ეს მერე გადადის ყველა სფეროში. და აქედან გამომდინარე, უკვე საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, თუ უმრავლესობა არა, ჩართულია ამ პროცესებში. ჩათრეულია და მას გონია, რომ აი ეს ემსახურება დიდ საქმეს, მას ესეთი ემოციით არის და როგორც წესი, აი დღეს ეს თუ არ გადაწყდა, მორჩა დამთავრდა საქართველოს, არ და გავალო გაცხადება მეორე დღე არც არაფერი განსაკუთრებული, რა ჩვეულებრივი ზელდობა სიცოცხლე და არც ის რომ დავუშვათ კიდა პიროვნება იყოს თუ დაქმედება იყოს, არ არის რა ეს მომენტი, რომელიც შეუძლებელია რომ მეორე დღეს ან არ განოსორდეს, ან რაღაცა უკეთესობისკენ არ წავიდეს. ჩვენ აი ბოლშევიკური ფსიქოლოგია სამწუხაროდ პრობლემას მიქმნის. პრობლემას მიქმნის კიდევ ერთი გარემოება, რომ აი ახლა თქვენ 88 წელი ახსენეთ და თავისთავად ესე საინტერესო თემაა, რომელიც დღეს ალაპარაკო არ არის, თვითონ ეროვნული მოძრაობის პერიოდიზაცია. როგორ შეიძლება, იმიტომ რომ ერთმანეთთან განსხვავდება მოვლენები, რომელიც იყო პერესტროიკამდე. აი დისიდენტების ფსიქოლოგია, დისიდენტების მოქმედების ფორმა, ეს სხვა თემა იყო. აი სულ სხვა იყო პერესტროიკის პერიოდი, თავშეთ 85-დან 89 წლამდე, ეს ცალკე თემაა და აკი და აი 89 წელს, როდესაც უკვე განსაკუთრებით მალტის სამიტის შემდეგ გარბაჩოვმა ფაქტობრივად აღიარა დამარცხება და კაპიტულაცია გამოაცხადა დასავლეთის წინაშე, აი შემდეგ უკვე სხვა პროცესებია და მას სხვა კრიტერიებს უნდა ივიძნოს. როგორც კი უკაცრავად ჩაგატებული, როგორც კი გორბაჩოვმა აღიარა, რომ პრივატიზაცია, როგორც ასეთი ქვეყნის სტრატეგიული ობიექტების უკვე დასაშვებია და 50+1 ამ თანაფარდობით დაუშვეს, ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ არათუ კიდევ დაუშვეთ იგივე მალტის სამიზნე პირდაპირ აღიარა, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში საბჭოთა კავშირი არ დაეთმობოდა პარტიულობის იდეოლოგიური პრინციპებს. და ნუ ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ წაიღეთ აღმოსავლეთ ევროპა. შემთხვევითი არის, თუ გახსოვთ, ეს პუჩი რომ მოუწყეს დასასვენებლად რო იყო ამერიკელებს მიმართა, დასახმარებლად და არა თავის პრეცედენტზე. ხო გახსოვთ? კი, ეს ხო, ამიტომ ჩვენ ამაშიც არა ვართ, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ამ პერიოდიზაციაში შევთანხმდებით, მაშინ ყველა მონაწილე სუბიექტის მოქმედებების შეფასება მარტივი ხდება და აქედან გამომდინარე თავისუფლად არის შესაძლებელი ის, რომ ჩვენ ის მყარი საფუძველი შევქმნათ, რომელზეც დანარჩენს შენობას ამოვაშენებთ. კიდევ ერთი მომენტი, რომელიც მინდა მე ხაზი გავუსვა, არის ის გარემოება, რომ ჩვენ ისე ბოლშევიკური ფსიქოლოგიის ქვეშა ვართ და ძირითად აქცენტს ვაკეთებთ სიტყვიერ, ვერბალურ, იდეოლოგიურ მომენტებზე. და მაშინ როცა ცივილიზებული სამყარო სხვა პრინციპით მუშაობს,
ისე როგორც თავის დროზე, თუნდაც აი ეროვნული მოძრაობის დროს, ჩვენ ერთმანეთთან ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებს იგივე დისიდენტებს, რომელსაც არ ჰქონდა ძალიან თბილი და თბილი ურთიერთობა ყველასთან, მაგრამ ჩვენ გვერდიანებს და საერთო ღირებულები. მაგრამ ჩვენ გავსხავდებოდით ჩვენი იდეოლოგიური ხედვებით. აი ჩვენ ქართველ ერს, ისე როგორც აი ცივილიზებული ყველა ერს, რა კრავს? ღირებულება. ღირებულება, რომელიც საერთო გვაქვს. ეს არის ის ღირებულება, რომელიც ყველა ქართველმა უნდა დაიცვას, ყველა ქართველს მიაჩნია თავის ღირებულებას და ნუ შესაბამისად ის თემები, რომელიც საკამათო არ არის, ნუ პირობითად რა იყო დაუშვათ ენაზე, ერთობლიობა, ოჯახი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეკლესიის როლი და ადგილი, ეს ღირებულებათა სისტემა, რომელიც ჩვენში არის, რომელიც თავისი არსით ბევრ კუთხით ემთხვევა საერთო ცივილიზებული სამყაროს ღირებულებებს, როგორიც არის მიმტევრობა, შემრალებლობა, რომ ტერმინები ახლა შემოვიდა, რა ქვია, ტოლერანტობა და ემპათია და ასე შემდეგ, სწორედ თანაგროელაზე ქრისტიანობა მაგიდეზე იდგა. შემრალებლობა, შეცნარებლობა, ეს ქართული ღირებულებათა სისტემის კომპონენტებია. და ამ ცივილიზაციაში, ამ შემთხვევაში, მე გულისხმობ დაუშვათ ევროპულ დასავლურ ღირებულებს. რა თქმა უნდა, არის განსხვავებები და შეუძლებელია, რომ მაგალითად ნორვეგიელი და იტალიელი ერთნაირად უყურებდეს სამყაროს, იმიტომ რომ ამ ღირებულებებში ცხოვრების წესი, არასო მარტო ღირებულებებში, ცხოვრების წესი უკვე გეოგრაფიული გარემოს ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. ჯერ მარტო ჩვენთან ავიღოთ, შეიძლება მომყავს ეს მაგალითი, სუსხვანაირად ღერის ალაზნის პირას გაზრდილი ახალგაზრდა და სხვანაირად ღერის სუფსის პირას გაზრდილი ახალგაზრდა და სუსხვანაირად, ეს რატო არის? ქართული ერთი მრავალფეროვნების მრავალფეროვნების შემადგენელი ნაწილია, მაგრამ განსხვავები არის. ამიტომ განსხვავება ჩვენსა და ნორვეგიელ შორის რო იყოს რა გასაგებია. მაგრამ ჩვენთან მოხდა როგორი რაღაცა. ჩვენ ამ ღირებულებებს, სიწმიერი ეკლესიისა ადგილი, ეს ღირებულებები რაც საერთო გვაქვს, ეს მოსპეც და ისე ბოლშევიკური იდეოლოგიური სისტემა, რომ აუცილებლად ყველა უნდა ვიყოთ ერთ ჭკუაზე, ერთ იდეოლოგიის ქვეშ. არა ბატონო, რატო უნდა ვიყოთ? ჩვენ ერი ადამიანები განსხვავდებით, ერთმანეთზე გვაქვს განსხვავებული ხედვები და როხსება როგორია საერთო გვაქვს ღირებულებები, მაგრამ ხედვები გვაქვს განსხვავებული ხედვები, რადგანაც გვაქვს, ამიტომ საჭიროებს ეს კონსოლიდირება ამის ხდება არჩევნებზე, ხალხი ვისაც აირჩევს რა მიმართულებასაც აირჩევს, მემარჯვენე, მარცხენე, მონარქისტი, სხვადასხვა ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმ 4-5 წლის განმავლობაში ის მიმართულება დომინანტი, მაგრამ დანარჩენებს გარანტირებული ადგილი აქვს სისქვეშეთში. ჩვენთან არის, რა ქვია, რომ აი დანარჩენ განსხვავებული წერია და ამიტომ მუშაობთ იგივე პარლამენტში, მუშაობთ იმ პრინციპზე, რომ აი კონსტიტუციური უმრავლესობა აუცილებელია, თორემ ვერ გავაკეთებ ვერაფერს, რა. მაშინ და ცივილიზებული სამყარო სხვანაირად ფიქრობს და სხვანაირად, იმიტომაც აქვს ბიოგრამში აწყობილი წარმატებები და შესაბამისად ის რაც განსხვავები გვაქვს, ჩვენ როდესაც ის რაც საერთო გვაქვს ამაზე შეთანხმები და გავაკეთებ, განსხვავების გამო კამათიც შეიძლება, განსხვავების გამო დაპირისპირება, უკვე ამაზე დაპირისპირება არის პროგრესის ერეკით გაძლიერება, პროგრესის მიმავალი გზა და აი რაღაცა გარკვეულ წილად ჩანასახი იყო ეროვნულ მოძრაობაში ამისი, რომ იქნებოდა ესეთი პოლიტიკური ჯგუფები, პოლიტიკური ინფრასტრუქტურა, აუშვათ იყო ის მომენტი, რომ განსხვავებული დამოკიდებულება იყო, აუშვათ რომელი ერთი ჩამოთვალო რა სულ ყველა ჩემთვის საპატივცემულო ადამიანი, რომელთანაც პიროვნულად ურთიერთობები, ახლა მაგალითად მარტივი ყველაზე ბოლოს ახლა გარდაიცვალა ნოზარნაცაძე, რას ნოზარნაცაძე სამ გვიძავია, რას ნოზარნაცაძე ბილანძღი არცხას დაუკლია ჩვენთვის, მაგრამ ეს არასახულა პირად ურთიერთობას. არასახროობაში არ გადაზურა და განადგურებაში არ გადაზურა. არა, რას ლაპარაკობ, ეს არ გადაზურა პირად ურთიერთობაზე, არ გადაზურა. და ეს არის ჯანსაღი ურთიერთობა. ეს არის, როდესაც ჩვენ იდეის გამო კამათობთ, მაგრამ პიროვნებას არ უებძვით. აი ეს არის ქრისტიანული ცივილიზაციის უმთავრესი მონაპოვარი, რომ ადამიანის ქმედებას უებძვით და არა ადამიანს. ადამიანის აზრს
ეკამათები და არა თვითონ ადამიანს არ მინდა რომ ეს ადამიანის აზრი რომელიც მას აქვს ჩემი უფრო გამარჯვებული იყოს მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ის ადამიანი გავანადგურო იმიტომ რომ ისიც ზღვისგან გაჩენილი არსება ისევე როგორც დამარჩენა რა თქმა უნდა მონოპოლია ქვეყნის მონოპოლია ყველა ადამიანს თავისი ნიჭი აქვს თავისი ადგილობები აქვს და აი ჩვენ კიდე ისევ ამ ბოლშევიკური მიმართულებით ერთი შეკითხვა მინდა დაგესვათ იმიტომ და ამიტომ რადგანაც რეზუმე რო გავაკეთოთ, აუცილებელია ჩვენ დავუშვათ ამ საკითხებზე ვილაპარაკოთ. ჩვენ დავუშვათ ვილაპარაკოთ რა გვაქვს საერთო, რაში განსხვავდებით, როგორი თამაშის წესი უნდა დავნერგოთ, რომ ყველაფერი ეს მაქსიმალურად გამოვლინდეს, რითაც ჩვენ მინიმუმამდე დავიყვანთ სხვა ქვეყნის ინტერესების განხორციელებას. ხოლო დღეს რაც ხდება პერსონალური პიროვნული დაპირისპირება, ეს არის ნოკია ნიადაგი აგენტური სპეცსამსახურების საბალახო და სათევზაო. აი მიდი ღიერა ლიფსეთებსაც იჭერენ და მიშაბეს. კარგი, ახლა ესეთი შეკითხვა მე და დავსვა და მე გადავარც კიდე სერიოზულ თემას. ახლა თქვენ ძალიან ბევრი რამე გინახავთ. ერთად გვინახავს რაღაც დიდი რაღაცები, ტრაგედიები, სამოქალაქო დაპირისპირებები და ასე შემდეგ და დიდი ისტორია მონოპოლიის მარცხით ბევრი გვინახავს და ასე ვთქვათ გამარჯვებებიც რა როგორც ასეთი და ისეთ რა არის აი ესეთი ფილმი იყო რა მე მგონი თქვენს გაიხსენებთ და მინდა იქიდან შევხედოთ იმიტომ რომ ძალიან ღრმა ფილმია ხომ ხოცავენ ხანს გაწყვეტენ ცხენებს თუ გახსოთ მგონი ადრე ეს ილუზიონი რო იყო გახსოთ ეს რომ მეყავდა ეს შეიძლება იმაშებოდა ეს ებრაული წარმოშობის ეს რომ შეკომ ამერიკაში რო წავედა აი კაცი ხოღა ძალიან კარგია პროფესიონალი კინო ხელოვნებაცონე კარგი მოქალაქე კარგი ადამიანი რა ყოველთვის რო სასურველია მაგასთან ამ ფილმს ძალიან ესენა ყოველთვის იპყრობდა ჩვენსთან და რა არის შინაარსს ვეთქვი ახლა ყველას არა აქვს ნანახი და ორი შეთქვით ვეთქვი ეს არის რაღაც თავისებური გლადიატორების ასე ვთქვათ ასპარეზი სპორტული დეა თანამედროვე ფორმაში სამყაროში როგორც გლადიატორებს ეპყრობიან ესე არ შეიცვალა ბევრი რაღაცები როგორც ასეთი და მაყურებლები არიან გულშემატკივრობენ ასე ვთქვათ გლადიატორების ორცავა და გლადიატორობა რაში გამოიხატება უნდა მიასტრონ ფინიშზე ყველაფერს ფასად თუ გავსოთ ხო და რაღაც არა ადამიანური პირობებია ისეკები და დიახ რა საშინელებები რა ეს უნდა ნახო რა ძალიან მაღალი დონეზე შეუწყვეტელი ცეკები კი ძალიან დიდი ისინი არის და მთელი ტრაგიზმით არის ასახული თუ რის ფასად უშდება პიროვნებას ეს გამარჯვება რა აქედან სულ ფიქრობდი ამაზე რა და ისეთ რა არის თქვენი ადრეც მაინტერესებს რა თქმა უნდა აი ჩვენი პროფესია და ეს რა ჩვენ გავიარეთ ახლა სახელმწიფო ესე აღდგენა შეგრომოვები ერთი მეორე მესამე ახლა კიდე ეს ევროკავშირის თემა აქ აგენტების რაღაც არ ვიცი გადავარქო ამას ამის წინ წამოწევა და შემდგომ მასობრივი ესენი და მთელი ამ ბატალების ხუთ საუკუნეს რო ეყოფო და იმდენ რაღაცები ნახეთ ხო და რა არის ამ თეში რა ერთ-ერთი მთავარი რომ ადამიანი ხო როდესაც შემოდეს ამ სამყაროში ბევრ რაღაცებს კარგავს ზოგი გულს კარგავს ზოგი ცნობიერება ზოგი ხეიბარი ხდება ზოგს ინტუიცია უბლაგდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა და ამიტომ აი ეს მაინტერესებს თქვენი ხედვა და გლობალურად ეს როგორა ჩანს დღევანდელ დღემდე აი ჩვენმა პლეადამ რო გამოიარა ეს მარათონი ხო ძიმე დანაკლესები გვაქვს უძიმე შეიძლება ითქვა რამოდენიმე მომე სახელმწიფო გადატრიალების და ასე შემდეგ და ვერ დავლაგდეთ რა ბოლო-ბოლო რა ერთ დიდ რაღაცაზე ვერ შეთანხმდით და შახაბაზმა რო თქვა ღმერთმა არქნას რო ქართველებს ერთი პერიმის ესო ეს იმას ნიშნავს რომ ღმერთმა არქნას რომ ქართველები ერთ დიდ ეროვნულ თანხმობაზე შეტამას ნიშნავს თანამედროვეებით აი ამის მაგ გამოთქმის წყარო ყოველ შემთხვევაში მე ვერ ნახე რა და დასაფუძებული საიდან მოდის აი ვერა ხო ამით მაგას მიაწერენ ყოველ შემთხვევაში ხო მიაწერენ ვინც არ უნდა თქვას ვინც არ უნდა თქვას ყოველ შემთხვევაში ეს არის და
მე მაინტერესებს აი თქვენი აზრი, აი ამ სხვადასხვა პლეიადამ როგორ გაიარა, როგორ გესახებათ ეს ყველაფერი რა დაკარგა გარკვე. იმიტომ ეს აი გლობალური საკითხები ესენია რა. რაში შეიძლება ის ვინც გადარჩა ამ სიტყვის კარგი გაგებით, ხო? გადარჩენა მარტო ეს ხო არ არის, ეს პარლამენტში იჯდება 10000-ზე აიღო და ვიღაცას უგორო კოჭები და რაღაც დანაშაულებრივ კანონებს მოაწერო ხელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი როგორ გესახებათ მთელი ეს კომპლექსური საკითხია რა თქმა უნდა, ამა შეიძლება თვეები დიდავაც გასცემ, მაგრამ მე მეტად ორიენტირები ტენდენციები და რაღაც გარკვეული ეს ჩამოვაყალიბოთ თქვენს უდიდესი გამოცდილება გაქვთ და ამიტომ მინდა რომ ესეც იქნება ეს საკითხი, რომელიც გარკვეულ შეხების წერტილებს გამოიწვევს ჯანმრთელ შემოქმედებით ადამიანებს. რა თქმა უნდა, აი თქვენ სიტყვა გამოცდილება ახსენეთ და გამოცდილება სხვა არაფერი არ არის თუ მიღებული ცოდნის ცხოვრებაში გამოყენება. თუ ცხოვრებაში შემდეგ ვერ გამოიყენე, იძახე რომ გამოცდილიوارო რა შედეგი ამას არ ექნება. ეს გამოცდილება არ არის. და იგივე თუ აკეთე, იგივე თუ აკეთე. ყოველდღიურად ეს უკვე გამოცდილება არ არის. ეს იმერა მექანიკურ ცხოვრებაში გადადის. არის გადასული ეს ყველაფერი რა. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ჩვენი სკივილის მიზეზი, ჩვენი გასწევის მიზეზი სწორედ არის ის მომენტი, როდესაც სახელმწიფოებრივი საკითხები და როდესაც აი შინაგან, აი მაგალითის რო ავიღოთ, ჩვენ დღეს არის მარადის ძოლის დღე. 1625 წელს საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი დიდი დღე, დიდი ბრძოლა გაიმართა. მართალია ჩვენ თავმარცხდით ოფიციალურად, მაგრამ მორალურად და პოლიტიკურად გავიმარჯვეთ და აი ეს მარადის ბრძოლა და შემდეგ განვითარებული მოვლენები სწორედ ასახავს ჩვენ განწყობას. აი მარადაზე იბრძოდა ადამიანები, რომლებიც 6 თვეში შემდეგ ერთმანეს დაუპირისპირდნენ. კი ბატონო. მანამდე დაპირისპირებულები იყვნენ. მაგრამ ამ ადამიანებს თავისებურად კი ესმოდა საქართველო, მაგრამ აი შინაგანად ეს ქართველები იყვნენ. კი ბატონო. და როდესაც ეგზისტენციალური საფრთხე დადგა, ეს ადამიანები ჩაერთვნენ აბზოლაში. დახუჭეს თვალები ყველაფერზე დახუჭეს თვალები და მიუხედავად იმისა, რომ ბზოლის დროსაც იყო წინააღმდეგობები, ბზოლისაც იყო ერთმანეთთან შეუთანხმებლობა და ეს ყველაფერი, მაგრამ ის ბზოლა მართლა ჰეროიკული ბზოლა არის ჩვენს ისტორიაში და სამაგალითოა. ტრაგიკული, მაგრამ ამავდროულად ექსპრესი ბაზალეთი იყო. კი ბატონო. სადაც ეს ხალხი ერთმანეთს დაუპირისპირდა. აი დღესაც ამ ომის ფაქტების მონათესავე ეტიუდებია ისტორიული. ამ დღეს კი. ხალხს და შეგვეციოს იქ დაღუპულ წინდანსა მადლი. აი სწორედ აი ეს გრძელდება საქართველოში. ოღონდ იმ გასვავებით, რომ თუ იქ მარადაზე მებრძოლ ადამიანებს თუ ბაზალეთზე მებრძოლ ადამიანებს მაღალი ადამიანური ღირსება ჰქონდათ და რაღაც სამშობლო სიყვარული, დღეს ეს ყველაფერი სახელიკოს ქცეულა და ცოტა ირონიის რანგში არის აყვანილი. ლიზიკო კავთარაძე ძალიან ცნობილი დისიდენტი ისყვებოდა, რომ ერთ-ერთ მის უფროს მეგობარს უთქვამს, რომ აი როგორ გაიხსნას, როგორ შევინაჩუნებდით დამოუკიდებლობას, როცა ამ ხელას საქმეს ჭიაღუები ეპოტინებოდნენ რა. და აი დღეს შეიძლება ამ დონეზე დავიდეთ ჩვენ და შევაფასოთ. მაგრამ აი ეროვნული მოძრაობის დროს ეს ნამდვილად გულისხმობა, ნამდვილად თავდადება იყო, ნამდვილად იქ არ იყო ფალში, ჩვენ ერთმანეთს არ ეჩხუბებოდით, მაგრამ ნამუშად პირობითაც რო ავიღოთ თამარ შეიძლება მქონდა თელი რიგი წინააღმდეგობები, ან ირაკლი წერეთელს და ქართველები წინააღმდეგობები, მაგრამ მე თავს დავდებდი მას ერთგულებაზე საქართველოს მიმართ. ეს არ მეპარება. ისე მე თქონია უთანხმოება და აგერ შემდეგ სტუდიაში რამდენჯერმე მოვიყვანე. ჩვენს მიმართ. ამიტომ აი როდესაც
სანამდე ასეთი ურთიერთობა იყო, ჩვენ ყოველთვის შეგვეძლო, რომ არაბზაზე დამდგარიყავით და ამის ყველაზე ისეთი მაგალითი არის 99 წლის 25 თებერვალი, როდესაც დიდი დღე ძალიან. ყველა პარტია ცალცალკე დაიწყო აქციის გაკეთება და როდესაც კომუნისტებმა შემოგვიწიეს, ასე ვთქვა, მერე ბოლოს ყველა გავერთიანეთ და ერთობლივად ვაიძულეთ, რომ ჩვენ დაბადებული ასე დღე იყო, როდესაც კონსტიტუცია გაახსენეთ ამ თარიღი კონსტიტუციაზე, რომ თარიღი იყო ჩაწერილი, რომ უარი რესპუბლიკას ერთმეუდათ ლეგიტიმური უფლებას გასულიყვნენ. არა, ეს 80 მაგი 82 წელია. აბა. ეს მე 99 წლის 25 თებერვალს. აჰა. 25 თებერვალს, როდესაც სხვადასხვა ყველა ჩვენ ვიყავით ყველანე პარამონელი ისე აღმოჩნდა რომ აი ჩვენ თავი მოვიყარეთ და ეს ასე გავაკეთეთ იმიტომ რომ საერთო მიზანი საერთო ამოცანა იყო ერთიანი ეროვნული ამოცანა იყო რომ მოგვეპოვებინა ჩვენ დამოუკიდებლობა აი შემდგომ დაუშვათ იგივე ბაზალეთიც იყო ბაზალეთში თვითონი დაპირისპირებული მხარე იქას ფიქრობდა რომ აი როგორ უკეთ ჯობია რომ მოწყობილიყო ქვეყანა რეგიონი და ფეოდალური ისენება ურთიერთობები ისევე როგორც ჩვენ დაუშვათ 9 აპრილის თუ 90 წლის ნოემბრის შემდეგ ჩვენ შორისაც მოხდა დაპირისპირება რა ის დაპირისპირება ეხებოდა ძალიან აღმატებულ თემას საბჭოთა იმპერიის დაშლის შედეგად მიღებული პროდუქტი ვარ თუ 20 წლის კონსტიტუციის მემკვიდრე და რომელი კონსტიტუციას დაყრდნობით უნდა გამოცხადებული იყოს დამოუკიდებლობა 20 წლის კონსტიტუციაზე თუ ახლა 78 წლის საბჭოთა კონსტიტუციაზე ანუ თვითონ ეს თემების დასახელებას მეწყვილებს რომ აქ არაფერი არ ყოფილა რა ქვია ქვეტექსტები იყო ჭიდილი ადამიანების იდეათა ჭიდილი პოლიტიკური მსოფლმხედველობის ჭიდილი იყო და ეს ჯანსაღი პროცესია მაგრამ როდესაც ჩვენ დღეს საუბრობთ აბსურდებზე აუ იქ შედეგი ვერ დადგება როდესაც ჩვენ დღეს საუბრობთ იმ თემებზე, რომელიც თემებზეც გამოდის, აი მაგალითად რომ ავიღოთ, კი ბატონო, მესმის არ ვარ ეს კანონი და დანაშაულებრივი. დანაშაულებრივი კანონია, მაგრამ მეორე თემა არის, რომ შეგავიდეთ მომიშვილო ამ კანონის გარდა სხვა რუსული ვერაფერი ვერ ნახე. ანუ როგორი რაღაცა გექნება ეჭირო ორივე მხარე იმას აკეთებს რომ შენ წე ამ კანონიზე გამახვილო ყურადღება და ამ დროს აღმეჭმარო ხაზღავს კულუარებში იქ აფხაზეთის თემაზე ის ხო საერთოდ იგნორირებული ხო ის თემაზე რაღაცა მოძრაობები რო ხდება იმ თემაზე როცა მიდის როცა ვითომ ესეთი რა ქვია გამოჟონვებია კონფედერაციის სხვა საკითხებსა რაღაცა მდაგვარი როცა საერთოდ ხედავ რომ დავით ეს საერთო დარწმუნების არახსოვს აბსოლუტურად ამ მიმართულებით როდესაც ხედავ რომ იგივე ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით კლავ და კლავ ორივე მხარე ორივე დაპირისპირებული მხარე რატომ გას კლავ იზრდის რომ სამხედროზეთი დათმოვნა და როცა ჩვენი დასავლელი მეგობრების გარკვეული ნაწილი ამას სამხედროზეთად მოიხსენია იმიტომ რომ შენ უძახიანი ეახ შენ უძახიანი ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ არ მიჯნავ ერთმანეთს არ მიჯნავ რა არ მიჯნავ ამ ყოველივეს კიდევ სხვა მრავალი საკითხი რომელიც არის და ვიღებთ იმ გარემოებას რომ ესე ისტორიულ მასშტაბიან თემებზე წრები მუშაობს ეახ ხოლო ჩვენ ერთმანეთთან აი რაღაც მიმდინარე კი შეიძლება მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც მიმდინარე ერთდღიან ბატალეებზე არის აგებული ეს ყველაფერი თავრილობი ჩაჯდება თუ არა რომელიღაც სკამში გავიგეთ რომ ჩაჯდა იქაც ღიად გააფორმა ეს ყველაფერი მაგრამ ჩვენ მარტივად გება შეკითხვა მაგრამ ეს დაპირისპირებული ხარები წინასაღამოს თავრილოსთან ერთად სუფრასთან რო ჭიქას უჭახუნებდნენ მაში რომელიმე მათგანს რატო არ გოდესტი ქონდა პროტესტის ზნობა ან და საინტერესო რა არის თემის ასაგდებად ესე ორივე მხარეთან თვითონ წარმომადგენელმა რა ქვია უცნების ვიცესპიკერმა და აქიდან და ერთდროულად ატეხეს კივილი ეს რა დაგემართა თავსლაფი წაისხეს რომ ეს როგორ მოგვივიდა
და ასე შემდეგ რომ ამ დარბაში რა მაგ დარბაში წენას არ არისო და ნიკ დელეგაციაში ვინ იყო ისტორიაც იცოდნენ და ყველაფერი და თან როგორი ამეხსენ ვიცი ამ დარბაში როგორ ამ დარბაში იყო 50 წელი საბჭოთა ხელისუფლება წეი თითქოს აი როგორი თემა არის რა რომ ის საუფარსკეთ ის გაუწმინდეს ის ბოლშევიკური რეჟიმი რომ დაუშვათ სუკის ყოფილი შენობის და იზოლატორის ადგილას სადაც ხშირად მიწევდა ყოფნა იქ რომ რაღაც საცხოვრებელი კორპუსია თითქოს ეს ნიშნავს რომ დაიშალა აღარ არის ეს პრობლემა რა ყალი წაშლილია რომ თითქოს არაფერი რა აი სწორედ პრობლემა აქ დგას პრობლემა გარდა ამისა თუ უკაცრავად თქვენ თემასაც შევავსებდი რაღაც ერთი ორი სიტყვით გარდა ამისა კიდე უნიშნოვანესია საერთოდ ქვეყანას აქ რომელსაც კონსტიტუცია სუვერენი უფლებას ახორციელებს ასე ტერიტორიაზე და ის რაც სტრატეგიული მედლეულის მოპოვება რაც არის როგორც ასეთი ეს ხო უნდა იყოს გამჭვირვალე ხო ეს ხო უნდა იყოს რა თქმა უნდა ეს ხო უნდა იყოს ღია როგორც ასეთი და ექვემდებარებოდეს სახალხო განხილვას და ასე ახლა საყდრესეს მოვლენა რო ავიღოთ საყდრესია ერთ ადამიანს ამ ოპოზიციას ერთ ადამიანს რომელიც პარლამენტი რა არის ძირითადი ჩვენი ყოველ შემთხვევაში რომ ეს არის კონტროლის მექანიზმი და ანონებს ასე თქვა ყველა პარლამენტი მაგისტრი ძირითადი ეს ანუ ყველა პარამეტრი ყველა უფლება მოსილება გააკრო გაგეკონტროლებინა იქ რა ხდებოდა მანამდე ეს რა იყო რო ააფეთქეს რა ააფეთქდა რა დანაშაული მოხდა რა სახელმწიფოს დანაშაულია რა ისტორიული დანაშაულია და ამის შედეგად როდესაც ეს მოხდა რატო არ მოხდა კონტროლი ასე თქვა ამ ნედლეურის განაწილებაზე ლონდონის ბირჟაზე თუ რომელ ბირჟაზე ამ ერთი თემა არ დაიდო ისეთი რომელიც ამას შეავსებდა და ერთხელ და სამუდამოდ წერტილს დაუსვამდა ასე თქვა აი ამ ქვედა ხალიჩის ქვეშ ასე თქვა მოქმედების ასე თქვა პრინციპს და ესეთი ბევრია ბევრია ასე ბევრია აი ჩვენ მე ერთი აი თუნდაც ახლა ხარ მოხდა რაჭაში რომ მოხდა ტრაგედია ხო დიდი დანაშაული ხო იყო წაყრუების მომენტი ახლა ულუაშაც ოცხალი რო ყოფილიყო მადრას დაატრიალებ და გასაგებია ხო მაგრამ არ ვეთქოთ მაგას მაგრამ ელემენტარული ხო ელემენტარული თანამედროვე ცივილურ პირობებში რასაკეთ ცნობილება მოხდა და ამის აბსოლუტური კარბლანშე ჰქონდა ამ ოპოზიციას განსაკუთრებით და შეექმნათ მსგავსი რაღაც ვერ სოლიდარობა ვერ გამოხატეს ვერცი ვერ ჩავიდნენ და გარკვეულწილად ძალიან დიდი არადა თუ გახსოვთ რამ დაანგრია საბჭოთა კავშირი ერთ-ერთი დიდი რაც იყო 9 აპრილის წაყრუება და მსგავს რაღაც მოლოტოვ რიბენტროპი და ესენი ამოტივდება და ბალტისტერებმა უფრო იხეირეს ვიდრე ჩვენ ამით თუ გახსოვთ მსგავსი რაღაცები ჩვენ არის ხაიქ მინდა მე ერთი პრობლემა დავსვა თაცა ბალტისტერებს და ჩვენ შევეხეთ საქართველოს ეროვნული მოძრაობა გაცილებით უფრო ძლავრი იყო წელი ახლის განმავლობაში მიხედვით იმისა რომ მათ უფრო ახალი ოკუპირებული რაღაც ნუ 40 და 45-ში 54-ში განიცადეს ოპოზიცია მაგრამ სამწუხაროდ იყო ის რომ თვითონ იქაური საზოგადოება გაცილებით მეც ფიქრობდა დამოუკიდებლობას ჩვენთან სამწუხაროდ ამაზე ჩვენ არ ფიქრობთ ჩვენთან იყო ძალიან ცირე ჯგუფი ძალიან ცირე ჯგუფი ადამიანებისა რომელიც დამოუკიდებლობაზე ფიქრობდა დანარჩენი მიიჩნევდა რომ ასე იქნება მუდმივად აი ეს ფსიქოლოგია გვაქვს დღესაც ჩვენ არ ვფიქრობთ ჩვენ ქართულ სახელმწიფოზე ჩვენ ამისთვის არ მემზადებოდით აი ამის ნაწილი მაგალითია თუნდაც ის რომ ჩვენ ყავდა უწყინვალესი მეცნიერები რა მაგრამ ძალიან დიდები ისტორიკოსები და ყველა მაგრამ საბჭოთა ისტორიოგრაფიის სკოლას ვერ გავსწრის ვერ გავსწრის დაუშვათ 53 წლის ცეკას დადგენილების რომ უნდა მოხდეს ისტორიის შესწავლა ინტერნაციონალიზაციის კუთხით და დაიწყო ჩვენმა მეცნიერებმა წერა წერილების რო და ახლაც გამოიცა სხვათა შორის ახლაც გამოიცა სადაც გეუბნებიან რომ ლამის ქალაქ რუსთავამდე ალბანეთის ტერიტორია იყო და ამას გვიფრიალებს მე სხვები და მოძმერესპუბლიკები და მიდიოდა იმაზე რა ქვია რომ 13 ასულელი მამა ეს მონოფიზიტები იყვნენ და ეს თუმე ჩვენი არ არის არაფერი და ასე შემდეგ მაგრამ იგივე გარჩევდა დამოუკიდებელ საქართველოში
ისევე შემიძლია თქვა რომ სხვა მხრივ ახლა სხვა სფერო ჰუმანიტარულ სფეროებში ერთი დოკუმენტი არ ყოფილა რომელიც ვიღაცა შეეძლო დაეწერა საქართველოს მოწყობის შესახებ, საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ეკონომიკური განვითარების შესახებ, რაღაცა სხვა რესურსები ადგენი. პირდაპირ თქვენ თემას ხევეხები, იგივე ანაკლიის თემა ზუსტად მაგის ანარეკლია. როგორ შეიძლება ანაკლიის თემა გადაწყვეტოს პარტია თუ რაღაც კოალიცია? ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა. სხვა შეიძლება იგივე ანაკლიაში თავის დროს, აი ასე ტექნიკურ საკითხებში ანაკლია ასაცენ გულისხმობ ეს პოლიტიკური თემაა და ამას არ ვეხები, მაგრამ იგივე თუნდაც ჩვენ ყავდა წინვალი ინჟინერები, რომ საითი ასე ვთქვათ მემკვიდრეობა დაწოვეს და თუნდაც თბილისში ახლა რაც კეთდება უმეტესი ნაგები ეს არის საბჭოთა პერიოდში ჩვენი საინჟინრო სკოლის მონაპოვარი და ასე შემდეგ, მაგრამ აი ჰუმანიტარულ სფეროში აქვს ეს საზოგადოებრივი მოწყობის და ასეთ საკითხებზე ფაქტობრივად ნაშრომი არ ყოფილა. ჩვენ ამისთვის არ ემზადებოდით. ჩვენ ეს ახლაც არ ემზადებით. ახლაც არ ემზადები. აი ელემენტარულად დღეს თუნდაც ახლა ჩვენ არ ემზადებით იმისთვის, რომ სულ რომ როგორც საქართველოს დამოუკიდებლობა, დაუშვათ 918-ში საშუქრა ჩაგვივარდა ხელში, ასე რომ ჩაგივარდეს აფხაზეთი ხელში და ცხინვალი მე როგორ გამოიყენებ რა? როგორ რაშველი მე რა? ამ სტუდიაში მამუკა ბატონო სულ მაგ თემებზე მიდი ზირითადად ლაპარაკი. აი როგორ აკეთებ ამას? აი როგორ მოგეცა შეაძლებლობა? მოგეცა ადვილი გასაირნება, ეს არ იქნება რუსები რო გავიდნენ აქედან. მე ამას ვაფრთხილებ, სულ ამას რო რუსი შერაშველი. და ვისთან ერთად აკეთებ ამას? როგორ არის საერთაშორისო თან გერმანიის როლი, როგორ არის ანგლოსაქსების როლი? ეს ახლა ეს არადა საქმე რაში არის? საქმე არის იმაში, რომ მისუმედეს ახლა მე უმაღლეს სასწავლებელში ვარ და საკმაოდ მაღალი დონის მეცნიერები ყავს. კი. საკმაოდ მაღალი დონის სამწუხაროდ ის არის, რომ არ არის ესენი თუ აფსაიდში არის. აფსაიდში არის. ნამდვილად არ არის ის გარემო, რომ ეს პოლიტიკური ნება არ არის, სახელმწიფოება არ არის და კიდევ ვიმეორებ, კაცო, ერთი კაცი ჭუაზე რაღაც გააკეთებული რაღაცას ეწირება ამხელა პოლიტიკური და ინტელექტუალური რესურსი. ეს არის პრობლემა. ჩვენ ამ მიმართულებით არ მუშაობთ. ჩვენ ამ მიმართულებით კამაცი არ მიდის იმაზე, რომ აი როგორი ჯარი გვინდა, როგორ ფიქრობთ პატრიოტულ აღზრდის თემებზე. ჩვენ ამაზე არ მუშაობთ. და ამ ისრაელის მოდელი რამდენად შეესაბამება ჩვენსაც? რაში სად იყო დაშვებული შეცდომები? სად იყო შეცდომები დაშვებული? სად ხდება, როდესაც სამყარო ელემენტარულად რა დღევანდელ ჩვენ უყურებთ, ისე მარტივი გამოსავალი ნახეს რა, დააბრუნოს ყველაფერი ლიბერალებს. მაშინ როდესაც ხილი ლიბერალურ სამყაროში უმკაცრესი დაპირისპირება მიდის. უმკაცრესი დაპირისპირება, თუნდაც ახლა რაც ხდება ამერიკის არჩევნების დროს, აგ არ არის პიროვნებები, წერეჯახერეს პიროვნები გამომხატველია აი ამ ხედვებისა. ეგენი დაქირავებულები არის. ეჯახება ერთმანეს მემარჯვენე იდეოლოგია, ცენტრალებიდან კონსერვატორული და ესეც ლიბერალები არიან. და ეჯახება მეორე, რომელიც კრიზისს განიცდის დღეს, კრიზისს განიცდის იმის გამო, რომ ბაიდენი, რომელიც თვითონ არის ცენტრისტი თავის პარტიაში, ამ მემარცხენე ეგრეთ წოდებული პროგრესისტების ზეწოლის გარეშე ვერ ხდება ასე თქვა პრეზიდენტი და ამიტომ მაქსიმალურად უგორებს კოს. ესპანეთმა რატო ცნო პალესტინა? ცნო იმიტომ, რომ ესპანეთი სოციალისტურ მთავრობაში პარტნიორად არის ულტრამემარცხენე რამის პროარაბული გაერთიანება და ის იძულებულია მთავრობის კოალიციას შეინარჩუნოს, რომ ამერიკაში გაუწიოს ამას მოსაზრებებს. მაშინ როდესაც ჰარვარდის უნივერსიტეტში არის ბუდე აი ამ მემარცხენე ლიბერალებისა, რომელსაც დაჩაგრულად მიაჩნია აგრესორი, ამბობთ და აი ეს პროცესები, ეს როგორ აისახება ჩვენზე? ჩვენ როგორ თლიანად ნაბამ წყალს ბავშვის გადავაყოლებ და ყველა ერთი მაში მოხარშეთ რა? ბავში. ან ერთ ბავში და ერთ მაში, როდესაც მაში, როდესაც ხო წარმოგიდგენია ყველაზე ერთ-ერთი საკითხი ამ ბოლო წლების ერთ 40 წლის განმავლობაში ამერიკაში არის აბორტის თემა. კი ბატონო. ანუ თვითონ თავისთავად ეს რელიგიური კომპონენტია ამაში ყველაზე დიდი. ჩვენ არა, ჩვენ ეს არ გვაინტერესებს. ჩვენ ამას არ ვაქვს ქვერცული. ჩვენ აი ამ თემებს მნიშვნელოვან ისეთ ხიდებულების თემებს გვერდს უვლის და აი გარეშე ფაქტორებს რა, რა უცხო პეტრე
იაკიცეს, იაკიცებ, ელპიცეს, ელპიცებ, ნიკიფორეს, აი ამაზე ვართ გადასული. და საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ამ 30 წლის განმავლობაში მოუკალი ჩანასახში, ჩანასახშივე პოლიტიკური ინფრასტრუქტურა, რომელიც არის სწორედ სახელმწიფოს მდგრადობის გარანტია. აი ეს არის სწორედ, რომ და დღეს კიდევ ამ ხალხს წინს უბურღავ 300 პოლიტიკური პარტია საქართველოს. არ არის პოლიტიკური პარტია. არ არის, ორკაციან ეს არ არის. ის პარტიები, ეროვნული მოძრაობიდან წამოსული პარტიები მოკლეს და დარჩა ტიპი მის გარშემო ტრიალებს ფელეს. ბატონო მამუკა თავდება ჩვენ დროს ბოლო სამი წუთი და ესე თემას მიუძღვა, რომელსაც ვერ ავცდებით ვერანაირად. გავიგე თქვენი შეხედულება ამ თემაზე, კიდე გაგრძელება გვექნება აუცილებლად, იმიტომ რომ რა დაკარგა ეროვნულა მოძრაობა იმ ადამიანს, ფინიშამდე რომ მოდივარ, თქოს რომ მოვედით, ხო იურიდიულად, მაგრამ ბევრი რაღაცები დაიკარგა. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ დანაკარგი რა არის, რა პოტენცია, რა რესურსი გვაქვს და რა გაუშვით ხელიდან. კი ბატონო, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ანუ მეტნაკლებად ყველა მსხვერპლი აღმოჩნდეთ ამ პროცესებში, დროის, ასე ვთქვათ, ფაქტორებზე. ახლა მე მინდა ახლა ჩვენი ნაკრების ფეხბურთში ამ თემას აუცილებლად დარჩენილი 5 წუთი მიუძღვნათ, როგორც ასეთი ფეხბურთი კიდევ ერთხელ გამოჩნდა თუ რას ნიშნავს ქართული ადამიანისათვის. და ეს რო ილია ჭავჭავაძეს გახსოვთ, ხო, პირველი გუნდი ფოჩი რო შეიქნა, ინგლისელი მეზღვაურები რო შემოვიდნენ და პირველი გუნდი რაღაც პატარა გუნდი ვიც შეიქნა, ხო, და მეზღვაურებთან თამაში და ილია ჭავჭავაძის დეპეშა, რო თქვენ ხართ ძალიან დიდი წამონაზარდი, ახალი ყლორტი, როგორც ასეთი გაუფრთხილდეთ, ეს დიდი ფენომენია, რომელსაც განსაკუთრებით მოულაჭირდება და წარმატებები და საზოგადოებრივი ხარდაქია ჩვენგან. კი, არა, ნუ გიგანტია. ბიჭო, რატო ჩანასახში, ჩანასახში წაიკითხა თუ რა ფენომენი იყო ფეხბურთი და რა მასშტაბებს მიაღწევდა. ანუ ახლა წარმოვა. კარგი, ამაზე სხვა დროს ვილაპარაკეთ კიდე და მე მინდა თითეულ წევრს სითამაშა, ასე ვთქვა. ყველა უერთდება უდიდ ადეს მონაპოვარს, რაც ამ ნაკრებმა გაიღო, რომელმაც განსხვავებით სხვადასხვა ინსტიტუტებისაგან ყველასგან აბსოლუტურად ყველაზე მეტი გააკეთა ეროვნული თანხმობის სათვის. ნაციის შესაკრავა სამჯერ გააერთიანა, ასე ვთქვათ, ნაცია, როგორც ასეთო, მაშინ როცა ძალიან დიდი დაბრკოლებები იყო, ამოცრობი, თელი ამბები და ამის მიუხედავად ამხელადი, ანუ ეს არის სარკეც, ეს არის მატარებელიც, ასე ვთქვათ, ხო, ევროპისკენ, ფასეულობისკენ, ამ სამყაროსთან ინტეგრაციისკენ, რა სახეს მიიღებს, ეს კიდე სხვა საკითხია, როგორც ასეთი, ხო, რა წარმატება გვექნება და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ყველაზე მეტი გააკეთეს ამ ბიჭებმა. უდია ახლა 5-1 4-1 თუ გახსოვთ, გაგახსენებთ თქვენ ფეხბურთის კარგი ცოდნე ხართ, დანიის ნაკრებმა ესპანეთთან წააგო. ეს ახლა ის ნაკრები შევიდა, დანიის ნაკრები წაგეულ ისტორიაში და არა ის ესპანეთის. ეს არის ბუღალტერია, როგორც ასეთი. თავარი აქ არის სულიერი მხარე, შინაგანი თავისუფლება, ეს ისტორიული იმპულსები, როგორც ასეთი და ამიტომ ეს არის ზღაპრის დასასრული კი არა, გაგრძელება და ახლა დიდი მეზღაპრეები რო იყვნენ ანდერსენი და ისინი დასაწყისში მაგალ შედევრები არ შეუქმნიათ. მე არ შეგმეთ ეს შედევრები. თუნდაც ასრედ ლინგრენი და ასე შემდეგ. დიადი ადამიანები, უღრმესი მადლობა და ამას რომ დიდი გაგრძელება ექნება და ეს ვინც ამ ერთიანობას კიდე დაარღვევს კიდე ერთხელ, ხო, ახლა რაღაც საშენებლო ოროტება შეიძლება. იმედი უნდა გამოვთქვათ, რომ ეს არ მოხდება და არჩევნებამდედაც მივალთ, ლეგიტიმური მანდედაც მივლენ და ეს პრობლემები რა თქვენი ლაპარაკე და მადლობა მოგზანებს და ესეთი საინტერესო აუცილებლად გაგრძელდება, ესე არ მოგასვენებთ პირდაპირ გეთქვით და მინდა 1-2 სიტყვა თქვენსაც გქვით. კი ბატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა მე არ მიეკუთვნები იმ კატეგორიას ადამიანებს, რომ ყველაფერი როიციან და ყველაფერზე რომ პროფესიონალობაზე რომ აქვს პრეტენზია. ერთ-ერთი რიგიცი გულშემატკივრის რომელ დიდი ხანი ასე ვთქვათ შეხება ჰქონდა სპორტსთან და ფეხბურთანაც, მინდა აღნიშნო ის გარემოება, ამიტომ არ დავიწყებ ახლა იქ სპორტულ მხარეს, ყურადღებას გავამახვილებ მის საზოგადოებრივ მნიშვნელობაზე. და საზოგადოებრივი მნიშვნელობა, ნახეთ, მე მინდა საზოგადოებას უძღვა ისევე როგორც პოლიტიკაში რამოდენიმე კომპონენტი დაემთხვა ერთმანეთს.
პირველი და უმთავრესი ბიჭების სურვილი. ბიჭების სურვილი რა. აი ჩვენ რამდენი ხანი არ ვინახავს თავდადება. და ჩვენ ხედავდით რომ აი 1 გრამი ოფლი არ შეუნარჩუნებია, ყველაფერი გაგოგო. ბოლომდე დაიხო. ბოლომდე დაუშვა. Ну а хам ის სიმბოლო შეიძლება დაწოლილი ზივზივაძე თავით რომ ამეშეს. კი, კი, კი. ხა ეს ხო რაღაც სიმბოლურია ფერი სულის ყვეთების რა ჩადეს ამბიჭი. ჩადეს რა, ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი რომელიც არის საზოგადოების დამოკიდებულება. კი. საზოგადოების აი ობიექტური რეალობაზე თქვათ აი ამ რეალური ახმა მოლენების თუმცა ჩვენ ცოტა ემოციური ფონი ვარ და ერთი პეტის გადაცხომაზე ადამიანს შეიძლება დაუმსახურებლადაც შევაგინებთ და აი საზოგადოებამ დაგვანახა ერთი რამ რომ თურმე როგორ წყურია გამარჯვება თურმე როგორ წყურია სიხარული და დამარცხების სინდრომი როგორ გადაალახა ამ ბიჭებმა და სახელმწიფოსაც უნდა გადაალახინოს. აი და ნახა ეს და აი ელემენტარულად ქუჩაში რომ გამოვედით და მის მეორე დღეს თუ იმავე თეატრალიზირებული ზეიმი. ზეიმი რომ როგორი ახლა რა აი აშკარად იგრძნობოდა რომ ადამიანებს ერთმანეთს უყვარდათ. კი, კი. გადაალახეს ეს ანტაგონიზმი. ეს განცდა მაგ ეს გაორება 98 წლის ნოემბერში 100,000 ადამიანი რომ და და ერთმანეთს რომ ბოდიშებს უხ 9 აპრილის ეს დღეებში აი ზუსტად რაღაცა ეს განცდა არის ეს განცდა არის რომ ეს სიყვარული არის და ნუ აღლა ეს ყოველივე შეიკრა ერთ რამეში რა შეიძლება უფალმა ჩვენი ეს კი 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 თუ მაქსიმუმს არ დახარჯა ისე არ გამოდის არაფერი. და მაქსიმუმი შენი შესაძლებლობის ავაღიაროთ რა, ჩვენი შესაძლებლობის მაქსიმუმი გავაკეთეთ. კი, ნამდვილად. ის არის ხო რა, პოტენციურად რო ის არის და აი ესე დავდო დანარჩენი უფას მიმეთო და რა გამარჯვებინა. იქ როდესაც გულში არცეთი არ გქრობდით რა. ნამდვილად, დიდი მადლობა ბატონო მამუკაძე, რუსთველის სიტყვები დავამთავრეთ, ვისგან ძალიან ზეციერნი განაგები ნაკაკმნაცა. თუ ამ სიტყვების შეშმარიტებას დავინახავთ, აღვიქვანთ, ერთმანეთს გადავცეთ, დავამარცხებთ ყველას. დიდი მადლობა გადაცემისთვის ბატონო მამოკა და ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისათვის.